მოგესალმებით, ეთერში სპორტული ток-შოუ ეს და ფეტა მიკროფონთან ელენე ბილიხოძე. წარმოგიდგენთ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარ საქართველოს აბსოლუტური რეკორდსმენი მარათონულ ცურვაში რუსუდან გორდეზიანი 240-91-92 კითხვა და მოსაზრება რადიო 1 წერტილი ჯიზე გამოგვიგზავნეთ. მთავარი სპორტული მოვლენების მიმოხილვა, კომენტარი, ანალიზი, მიღწევები და განცდილი მარცხი, მედალი და ხალხის აღიარება. ყველაზე ამაღელვებელი და აზარტული სპორტის სამყარო ელენე ბილიხოძის გადაცემებში. სამუშაო დღეებში 8 საათსა და 5 წუთზე, 9 საათსა და 5 წუთზე, 19 საათსა და 10 წუთზე, 22 საათსა და 20 წუთზე, შაბათ-კვირას 22 საათზე, საზოგადოებრივი რადიოს ეთერში. რუსო, კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. მოდით თავდაპირველად აი მორიგი გაცურვის შესახებ ბრძანეთ, რომლის სამზადისიც მიდიოდა. მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს ყველაფერი სასიკეთოდ დასრულდება, ეს გაცურვა შედგება. მართალია დრო შეიცვალა, მაგრამ მაინც. როგორი იყო, ვთქვათ, აი ამ მარათონის წინა მოსამზადებელი ეტაპი და ისტორია? მივესალმები მსმენელს. მოგესალმებით. გაცურვა უნდა ჩატარებულიყო აგვისტოს თვეში. მე მანამდე ვემზადებოდი აქ თბილისში, საცურავაო ტონუსში და ბოლო სამი წლის განმავლობაში მანძილზე აქ ვცურავდი და მადლობა მინდა გადაუხადო მის დირექტორს საბაყებში წეს, რომ მომცა საშუალება უსასყიდლოდ მევარჯიშა. მაისის თვიდან უკვე ჩემი მწვრთნელი არის ქალბატონი ელენა მინჟულინა და მას მინდა რომ გადაუხადო, დიდი მადლობა. როგორც იცით, ამ ყველაფერს საერთოდ სულთავიდანვე სათავეში ედგა ბატონი ჯუმბერ ლეჟავა და ის იყო ინიციატორი აი ამ ჩემი მარათონულ სურვაში ჩართულობის. ახლა კი დაგეგმილი მქონდა გადამეცურა წელს შავი ზღვა თურქეთიდან ყირიმის მიმართულებით, მაგრამ პოლიტიკური ვითარების გამო არ მოხერხდა ყირიმში გადასვლა, მითხეს რომ ვერ შეგიშვებთო იქ და აიღო ალტერნატიული მარშრუტი თურქეთიდან ქალაქ ესპედან სარფამდე უნდა გამომეცურა 256 კილომეტრი გამოდიოდა ეს უკვე რუკით. ეს რუკა შევადგინეთ ფოთში ჰიდროგრაფიის სამსახურში და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ჰიდროგრაფიის სამსახურის თანამშრომლებს. და ყველაფერი ფაქტიურად მოგვარებული იყო. აგვისტოს მეორე დეკადაში უნდა დამეწყო გაცურვა. 19 აგვისტოდან ზღვის წყალი უკვე ცივდება შავ ზღვაში, იმიტომ რომ ყინული ჩადის და საერთოდ ესეთი შორი გაცურვა ფაქტიურად გამორიცხულია, მაგრამ მე ისიც ვთქვი, რომ 25 აგვისტოს ჩათვლით დავიწყებ ცურვას და 25-შიც კი დავიწყებ, თუ კი ეს ჩატარდება მეთქი. რაღაც პრობლემები იყო თავიდან ის რომ ფინანსური ვითომ, მაგრამ მერე დარჩა მხოლოდ ერთი პრობლემა, უკვე ბოლო ერთი კვირის მანძილზე, რომ თურქეთის საზღვრის დაცვის დეპარტამენტისგან ელოდებოდნენ ნებართვას, რომ გავეშვით თურქეთის ტერიტორიულ წყლებში. აი ეს ნებართვა და პასუხი დღემდე არ მიმიღია მე და ბოლო დღემდე ველოდებოდი ამ პასუხს. აი ამის გამო, ამ მიზეზის გამო წელს ჩაიშალა ფაქტიურად ეს გაცურვა. მე ვიყავი მზად, რომ დამეწყო და ჩამოსულიყავი სარფამდე. მაგრამ რა ვიცი, აი ესე ცოტა გულნატკენი ვარ, იმიტომ რომ მხოლოდ აგვისტოს თვე არის, როცა შეიძლება შავ ზღვაში ესეთი შორი გაცურვა ჩატარდეს და რა ვიცი, რადგან ასე მოხდა, გადავწყვიტე დეკემბერში გავცურო 100 კილომეტრი აუზში, 50 მეტრიან აუზში. ესეც იქნება აბსოლუტური მსოფლიო რეკორდი და გინესის რეკორდი. სხვათაშორის გინესი წამოსული იყო უკვე კონტაქტზე და თანამშრომლობს ჩვენთან და ახლაც მოგვცა ეს მითითებები, როგორ უნდა ჩაგვეტარებინა ეს გაცურვა. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო სპორტის სამინისტროში მინისტრის მოადგილეს ბატონ შალვა გოგოლაძეს, რომელიც ძალიან გულშემატკივრობდა და მართლა რაც შეეძლო ყველაფერი გააკეთა და მითხრა, რომ მე ჯერ აშენი და ბოლომდე მოგყვებიო.
ესევე ანატოლის დედა მითხრა რომ მე წასული ვიყავი და დედას გაუკეთე მინდობილობა და ის ამ საბუთებთან დაკავშირებით ის აგვარებდა რაც საჭირო იყო. რა ვიცი, რაღაც ეს პატარა უბრალო მიზეზის გამო ჩაიშალა წელს და მომავალ წელს უკვე დეკემბერში მინდა რომ გავცრო ახლა ეს 100 კილომეტრი აუზში და მომავალ წელს შავი ზღვის გადაცურვა მინდა რომ კიდე რაღაც იქნებ მოგვარდეს და ჩვენი საგარეო საქმეთა სამინისტროც დაგვეხმაროს, ან რა ვიცი, ვის კომპეტენციაშიც შედის ეს, რომ იქით მოხდეს გაცვლა. შეიძლება თურქეთიდან ყირიმში გაცვლა, ან ოდესიდან სტამბულში ჩამოცურვა შეიძლება და რა ვიცი, რომელიმე მარშრუტი მინდა რომ აუცილებლად განხორციელდეს შევასრულოთ. ეს მარშრუტი იმედია განხორციელდება და ეს პროექტი წარმატებით დასრულდება. მოდით აი ჩვენს რადიო მსმენელს რომ ვთქვათ, ახლობით რამდენი ხნის განმავლობაში უნდა გაგრძელებულიყო თქვათ ეს მარათონი, როგორი იყო გეგმა? ერთგვარი საიდუმლო გავხილოთ რა და როგორი იყო ამ სამზადის ის დროს? ეს იყო 256 კილომეტრი. ისთვისაც მე ვიცურებდი წყლიდან ამოუსვლელად 80 საათის განმავლობაში და კიდევ მეტი. ხამე უნდა დამეძინა დაახლოებით 2-3 საათი წყალზე. საერთაშორის დედა მეუბნებოდა რომ აი როცა საუბრობ და ეს საუბრები რო გეკითხები ანუ რო კი მარა 3 დღე ღამე ესე როგორ უნდა იცრო ძილიო და მე ვამბობდი რომ ღამე დავიძინებ წყალზე 2-3 საათი და აი მაგ დროს უკვე სახეები ეცვლებათ წყალზე დავიძინებ არა და რა ვიცი ძალიან ყოველ შემთხვევაში ჩემთვის ძალიან მარტივია და მძინებია კიდეც წალზე და არ არის ახლა ეს ისეთი რთული და პირიქით ისო მეთქვა რომ 3 დღე ღამე უძილარი გავცულ იქნები თქო მე რამდენადაც ვიცი საერთოდ 3 დღე ღამე რო არ დაიძინოს ადამიანმა ორგანიზმი ვერ უძლებს ამას და გვდება ადამიანი ხო რა ვიცი მე დარწმუნებული ვიყავი და ამაში ყოველ შემთხვევაში დარწმუნებული ვარ დღესაც რომ გადავცურავ შავ ზღვას. შავი ზღვა საერთოდ 265 კილომეტრი არის ეს მონაკვეთი რაც უნდა გამეცურა და აი ამ მარშრუტს აუცილებლად შევასრულებდი. იგივე ვთქვათ აი საკვების თვალსაზრისით როგორი იყო ვთქვათ აი როგორია აი ამ შემთხვევაში წინა მოსამზადებელი პერიოდიც, იმიტომ რომ აი დღეს წახვიდე და გადაცურა ბუნებრივია, შეუძლებელია, ხომ? იგივე ორგანიზმიც ემზადება, რაღაც სამზადისი არის. კი, რა თქმა უნდა. Ну, მე საკვებთან ცოტა სხვანაირი დამოკიდებულება მაქვს. ხორცს არ ვჭამ, რაღაც არც კვერცხცირითადად, უფრო უფრო თბილეული, ბოსტნეული რაღაცა ესეთი საკვები და საკვების პრობლემაც არისო ხა ჩემი ძირითადად ჩემი კვების რაციონს მე თვითონ ვადგენ ხოლმე და საკვები ეს არის ყოველ შემთხვევაში აი ამ 80 საათის განმავლობაში თითქმის ყოველი ნახევარი საათი გააზრებული მქონდა და აი ესე თავში მქონდა დალაგებული რის მერე რა როგორ ანაირად იგივე თუნდაც საკვები ხა რის მერე რას შეჭამ ამასაც დიდი მნიშვნელობა აქვს ხო და ყველაფერი აი ეს 80 საათის განმავლობაში რომ იტყვიან ჩაბეჭდილი მქონდა თავში და ამაზე ვფიქრობდი რამდენიმე თვის განმავლობაში. ანუ საკვების რაციონში რა ჭარბობს ამ შემთხვევაში, როდესაც ხართ იქ მარათონული ცურვების დროს? ძირითადად ეხა მე როცა ვცურავდი ყოველთვის და ახლაც იგივე იქნებოდა, შოკოლადი, პიურე, მინდა და გამეკეთებინა ასევე ბორში, ოღონდ უკვე მხოლოდ წვენი იქნებოდა. ძირითადად თხიარის საკვები, თხევადის საკვები, კარტოფილის პიურე და რა ვიცი, აი ეს მანის ფაფა მიყვარს ძეში მოხარშული ძალიან და მაგასაც ფიქრობდი, რომ ნუ ფაქტიურად ის საკვები რაც მიყვარს მე თვითონ. და ისეა, რომ შეთავსებაც ისეთია, რომ არც ერთი საკვები ხა ისეთი შემწვარი საკვები მაინც უფრო არ მიყვარს და საკვები არ იქნებოდა პრობლემა, რა ვიცი. ხილი და სითხე? ხილი არა, სითხე კი, წვენები. წვენები, კეფირი, ცხელი შოკოლადი რა თქმა უნდა ჩაიც შეიძლება და ხილი რატომ არ არის?
ხილი რა ვიცი საერთოდ ნუ მოძრაობაში როცა ესე ნუ ჩემი ორგანო როგორ არის ისიც ახლა ჩვენთან საქართველოში სპორტული ექიმი როგორც ასეთ მე ძალიან ბეცადე მაგრამ არ გყავს სპორტული ექიმი ახლა საზღვარგარეთ ყველაფერს წყვეტს ექიმი ნახევარზე მეტს და ფაქტიურად მწვრთნელი და ექიმი თანაბარ მნიშვნელოვანი არის სპორტსმენისთვის და ჩვენთან ეს არ არის და აი ესე როგორ გითხრათ მე თვითონ ჩემ თავზე ანუ რაც მაქვს გამოცდილი რომ რამ წყინს რამ რგებს აი არქედან გამომდინარე თვითონ ვადგენ ხოლმე კვების რაციონს და ყოველ შემთხვევაში რაღაც რომ ყოფილიყოს ისე რომ შეცდომა დამეშვას მე მეთქვას აი კვების რაციონში სადღაც შეცდომა დაუშვი ესეთი შემთხვევა არ ყოფილა როგორია თქვა იგივე გასაგებია რომ ძალიან გიყვართ წყალი გასაგებია რომ ძალიან გიყვართ ცურვა ზღვა მაგრამ ფსიქოლოგიურად როგორ ამზადებთ ხოლმე საკუთარ თავს ყოველი გაცურვის წინ ფსიქოლოგიურად იქ ურექსი ცხოვრობს ერთი ჩემი მეგობარი, ერთად ცურავთ ხოლმე, სულ დაახლოებით 13 წელია, მაშველია ხა ეს ბიჭი და მამამისიც მაშველი იყო წლების წინ, ერთად ერთი მაშველი იყო მთელ სანაპირო ზოლზე და ეხლა რომ ვიყავი რომ ცურავდი, მან მითხრა ესეთი რაღაც და ძალიან ისე ძალიან ზუსტი შეფასება მისცა ამ ყოველივეს. ანუ ზღვაშიო, შიში თუ იგრძენი, იქ თავდება ყველაფერიო. იქ როცა შედიხარ, იქ მედუზაც მოგხვდება, ყველაფერი ხანა იქნება, ხანა იქნება, თუ მიდიხარ, მიდიხარო. და რა ვიცი, აი ეს არის ხა ფიზიკურად, ფსიქოლოგიურად გეხსენებათ, ტვინი უფრო ადრე ითიშება, ვიდრე კუნთი. მაგრამ ფსიქოლოგიურად მე ამას ისე ვუყურებ, რომ კუნთი უბრალოდ მარიონეტია და ტვინი მართავს კუნთს. ჩემთვის ყველაზე დიდი მუხტი და მოტივაცია ეს არის სიყვარული საქართველოსი და ქართველი ხალხის მიმართ და მე ამ გაცურვას ვუძღვნიდი ქართველ ხალხს, საქართველოს და ყველა იმ ადამიანს, ვისაც ჩვენით უყვარს საქართველო. აი ესე ნიმოფანტულები ვართ ახლა ქართველები მთელ მსოფლიოში სხვადასხვა ქვეყანაში, მაგრამ რა ვიცი, როგორც მე მგონი დავით ლივინგსტონი რა იტყა და მათი გული საქართველოში არის და საქართველოში ფეთქავს და მინდოდა და ესეც ალბათ ის სიყვარული არის ჩემი ძალა რა როგორ სიყვარულსაც მე ვხედავ აი ამ ქართველებისგან ხალხისგან და როგორც მე მიყვარს საქართველო, რა ვიცი, და როგორც მასწავლეს. დიახ, რუსთან, ამდენად რთულია ზღვა და დახურული სივრცე. დახურულ სივრცეში აუში ჟანგბადი ნაკლებია საერთოდ. ხა ტვინს, თავის ტვინს ძალიან დიდი როლი უკავია და დიდ როლს ასრულებს საერთოდ სურვის დროს. ნახევარსფეროებიც მეცნიერულ დონეზე ძალიან ისე არის შესწავლილი და იგივე წონასწორობა და ეს ყველაფერი მონაწილეობს თავის ტვინის ორივე ნახევარსფერო ამაში და ნუ ეს ჟანგბადი მოგეხსენება დრას ნიშნავს თავის ტვინისთვის ხა დახურულ აუზში რა თქმა უნდა არ არის ხა ის არეალი და უფრო ორგანიზმს უფრო უჭირს დახურულ სივრცეში პლუს ამას ემატება ქლორიანი წყალი პლუს ის რომ იქ გადიხარ გამოდიხარ თან წყალი არის გაჩერებული და თან აკეთებს სალტოს უკვე რამდენი ათასი ასეულობით სალტოს გაკეთება მომიწია როცა 2013 წელს გავცურა 50 მეტრიან აუზში 56 კილომეტრი 56 კილომეტრი 500 მეტრი ყოველ 50 მეტრში გიწევს სალტოს გაკეთება, როცა ცურა 24 საათი და პლუს ამას ემატება ეს სალტო, თავისთავად ეს სხეული ტვინსაც მოქმედებს და ყველაფერზე, იმიტომ რომ ის ზღვაში არ გიწევს ამის კეთება და ჩვეულებრივ ჰორიზონტალურ მდგომარეობაში ხარ და მიცურავ. სმენელი გოლოდება, რუსთან მოდით მოусმინოთ, კი სმენთ გამარჯობა. ჰალო. მოგესალმებით. ჰალო, გამარჯობა, მოგესალმებით. მოგესალმებით. აი, სრაქეა რუსიკო? დიახ. ამხნის კაცი ვარ და მართლა დაუჯერებელი რაღაცებს ვისმენ რა. მე რა მაინტერესებს? ცი, აი დაუშვათ, შედი ზღვაში, ხო? და აი უნდა გასწორო. აი ისრაკია, თან მიყვება ნავი, ხო?
ისა რა ქვია ხალხი ვინმე ხომ იყובה? დიახ, დიახ. ხო. ხალხი იყובה ნა. აი რამდენ საათ შეგიძლია რო აბსოლუტურად შენ მარტო იცურო. დიდი მადლობა მს. აბა რა კიდე მაგ შეკითხვა. კი ბატონო, ძანეთ მაშინ გისმენთ და შემდგომ ერთად გიპასუხებ. ხო, გენასალი. და ის რა ქვია რუსი? აი დასვენება მინდაო რამდენიმე საათიო. ეს რას ნიშნავს გამაგებინე? იქ რაიმეს გაძლევენ, აი გასაბერი ლეიბიროა თუ პირდაპირ წყალში ხარ შენ იმის? პირდაპირ წყალზე. აკუნებ ისა თავის წანასწორობა ძილში, ა? წანასწორობას, ანუ ძილში პირდაპირ წყალზე ყოველგვარ დამხმარე საშუალების გარეშე. აი დიდი მადლობა. დიდი მადლობა, დიახ და რა შეეხება ამ კატერს? ხო, რამდენი ხანი შეგიძლია რომ იცურო, ხო? ნუ ეხა ეს რამდენი ხანი, ალბათ იმდენი ხანი, რამდენი ხანიც წყურვალი შეუძლია გაძლოს ადამიანს. საკვების გარეშე გაუძებ, მაგრამ ნუ წყურვილის პლუს ამას ემატება ზე, რომელიც ადამიანს ფაქტიურად 70% წყალი ადამიანის ორგანიზმში და მეტი და შრება ორგანიზმი და გაუწყლოება მოხდება. სხვა რომ არაფერი წყურვილი მოკლავს, ალბათ მესამე დღეს. რა ვიცი, მე ასე ვფიქრობ, რომ ალბათ ეს იქნება. დიახ, და აი ამ კატერის დანიშნულების შესახებაც უთხრათ ჩვენს მსმენელს, რომელიც მუდამ არის თქვენთან. ხო. გარდა იმისა, რომ საკვებს გაწვდით ციხის გემი დაახლოებით 700-800 მეტრში, რომელიც მე მაძლევს ორიენტირს და ნუ მივყვები გემს. კატერს აქვს გამონაბოლქვი და ამიტომ მოდის უკან კატერი. და ნუ საკვები რაც იქნება, ეხა ეს წყალი იქნება თუ წვენი იქნება, მიყრიდნენ ზღვაში გასულ წელს და წელსაც აი ასევე გადმოყრიდნენ და დასვენება. დიახ, აი ჩვენ მომსმენელმა იკითხა ფაქტურად თითქმის უკვე უპასუხეთ, მაგრამ რამდენად აი ეს წამები, როდესაც ზღვაზე ისვენებ, ემოციის თვალსაზრისით და როდესაც უკვე ანალიზ უკეთებ, არ ფიქრობ მაგ დროს. ხო, ხუჭავდა, ჩვეულებრი, ნუ ხელები თავქვეშ და ჩვეულებრი აბსოლუტურად წვები და მალევე მეძინება ხუთაშორის 15 წუთში. საერთოდ და დღისითაც როცა ვცურ, ან როცა წვები უკვე თვლემს. აი ეს ჩა. ხო. ასე რომ, დიახ. ხო, ნუ წყალზე ძილი ჩემთვის პრობლემა არ არის, არანაირი. ძალიან ისეთი ჩვეულებრივი მომენტი აუზშიც კი ძინებია წყალზე. სხვათა შორის, ეხლა აი ეს მომზადებას რაც შეეხება, ბატონმა შალვა გოგოლაძემ მითხრა სპორტის მინისტრის მოადგილემ, რომ საცურაო აუზ არენაზე რუსთავში მომცა ულიმიტო დრო შემიძლია რომ ვიცურო და კვირაში ერთი დღე ვაპირებ რომ მივიდე ხოლმე და ღამე დავიძინო კვირაში ერთი დღე აუზში წყალზე, იმიტომ რომ მაინც ორგანიზმი უფრო მეტად შეეჩვევა. ანუ ეს უკვე ზამთრის გაცურვისთვის სამდაბლოა. არა, არა, ზამთრისთვის არა. ეხავე დავიწყებ უკვე აი სექტემბრის ბოლოდან, კვირაში ერთი დღე აუზში დავიძინე, წყალზე დავიძინებ ხოლმე, იმიტომ რომ მაინც ეხა ეს წყლით იჟღინთება ხო ორგანიზმი და ზღვაში ხომ მომიწევს მომავალ წელს შავი ზღვის გადაცურვის დროს წყალზე ძილი და უკვე ძალიან ისეთი ესეც ერთგვარი ვარჯიში იქნება იმისთვის და მოსამზადებელი. როგორი ერთი თქვენი ჩვეულებრივი დღე, ვიდრე წახვალთ აუზე და როგორი წება ის, ანუ ვარჯიში თუ არის რაღაც ისეთ განსაკუთრებული დეტალები? რა ვიცი, აი ხა ძირითადად სულისია რომ მივე პროფესიაც თუნდაც ან რაღაც სადღაც სწავლობდი ყოველთვის ერთმანეთს უფრო არ გავს, რა ვიცი, ხან როგორ ხან როგორ. მე ვეტყვი ჩვენს რადიო მსმენელს, რომ რუსეთანი არის მოცეკვავე, ისტორიკოსი, რეკორდსმენი, მოკლედ ნამდვილად არ გავს ეს პროფესიები ერთმანეთს. ну ძირითადად მიწევს ხოლმე რუსთავიდან დავდივარ მე თბილისში და ანუ აი ეს გზაში 3 საათი მიწევა და ეხაც ყოფნა რომ მოვდიოდი და ძალიან ცხელო და ეს უდაბნო ფაქტიურად გამოსავლელი თანა ეს ავტომაგისტრალი რო შენდება კი არა და კეთდება სულ საცობები იყო ხოლმე და ყველაზე მეტად მაგაზე ვარ ეხლა ცოტა ისე გულნატკენი რომ მთელი ზაფხული რასაც ქვია აი აქ თან რომ მიწევდა ამ რაღაც საბუთებთან დაკავშირებით აქ ყოფნა ქალაქიდანაც ვერ გავედი აგვისტოს 9 რიცხვამდე და იმდენად მეგონა და დარწმუნებული ვიყავი რომ წელს არაფერი აღარ შეუშლიდა ხელს ამ გაცურვას და ჩატარდებოდა რომ
ბოლომდე დავრჩი აქ და აქ ვემზადებოდი და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ზვიად ჯანყარაშვილს, რომელმაც საიმართა ყველანაირად ძალიან ისეთი დიდი წვლილი შეიტანა იმაში, რომ აქამდე მოსულიყო ეს გაცრუება და ფაქტიურად აი ეს თურქეთისგან ვერ მივიღეთ საზღვაო დაცვის დეპარტამენტისგან თანხმობა, თორემ ყველაფერი მოგვარებული იყო უკვე. ასევე მადლობა მინდა გადაუხადო რეჟისორს გიორგი ხარებავას და ოპერატორებს გიორგი ლიპარტელიას და გიორგი გულედანს. გინესმა გითხრა ისეთი რაღაც, რომ უწყვეტი კადრი უნდა გადაღებულიყო და მათ თქვეს, რომ აი ესე წამოვიდნენ ფოტოგრაფები კიდევ ასე წამოვიდოდნენ და გადაიღებდნენ აი ამას. ზამთარში თუ გეგმება, რომ თქვა გინესის წარმომადგენელი ჩამოვიდეს და თავად დაესწროს, თუ ეს გინესმა თქვა, რომ ასეთი რაღაც, რომ $8000 ჭირდებოდა აი ამ სამდღიან გაცურვაზე ჩამოსვლას მათი წარმომადგენელის, მაგრამ რა ვიცი, ესე ბიუჯეტში თანხა ვერ მოიწიეს აი ამისთვის, არ მოგვეპოვება თანხა, რომ წარმომადგენელი ჩამოვიყვანოთ და შემდეგ უკვე ესეთი ну ასეთის დაუშვეს, რომ უწყვეტი კადრი გადაღებულიყო. ხო, ძალიან დიდი მადლობა მინდა ნანა ბაკაშვილს გადაუხადო, რომელიც აი ამ თარგმნელობით სამუშაოებს ისაწარმოებდა გინესთან და უღრმესი მადლობა. ამ შემთხვევაშიც ესე იქნება ზამთარში, ვთქვათ, უწყვეტი კადრი იქნება, ანუ პირობები უცვლელია, ხომ? და ხოლოს ის, ну, ეხლა უკვე აუზთან დაკავშირებით ეს მოლაპარაკება გაგრძელდება გინესთან და ნახოთ ის რას შემოგთავაზებს თვითონ და როგორი აუზში როგორ არის, იცით, საათში 5 წუთი ისვენებ აუზში და ის ზღვაში ფაქტიურად შეულებრივ წყლიდან ამოუსვლელად მომიწევდა. აუშიც ზუსტად იგივე პრინციპი აქვს, საკვების მოწოდების, სითხის მოწოდების და ყველაფერი, ხომ? არა, აუშში ყოველი საათის ბოლოს 5 წუთი ამოდიხარ წყლიდან და აი მაგ დროს შეიძლება საკვების მიღება. და ზღვაში უფრო მეტი აი თავისუფლება არის უფრო და როცა გინდა მოითხოვ საკვებს. რატომ უნდა ამოხვიდე აი ამ 5 წუთის განმავლობაში აუზიდან? ჯუმბერ ლეჟავა ედგა ამას, როგორც იცით, სათავეში და პირველი გაცურვა საერთოდ, რომელიც შედგა ეს აუზში იყო, მაშინ დავამყარე საქართველოს რეკორდი, გავამჯობესე 9 კილომეტრით კაცებში არსებული და მან თქვა, მოგეხსენებათ, ჯუმბერ ლეჟავა იყო 14 გზის გინესის რეკორდსმენი და 24 საათი ჰქონდა აზიდრებში რეკორდი, 24 საათი აკეთებდა აზიდრებს და მან თქვა, რომ გინესის წესდება არის ასეთიო, რომ საათში 5 წუთი ხდება შესვენება, როდესაც 24 საათიანი რაღაც ესეთი სტარდებაო. სხვათა შორის მაშინ 24 საათი რომ ვიცური აუზში ვამბობდი და თხოვდი აუზის დირექციას, რომ 9 საათი კიდე დაეთმოთ დრო, იმიტომ რომ რაღაც 33 საათი მინდა რომ ვიცუროთ, ხო, რაღაც ქრისტეს სასაკიდან გამომდინარე და ესეთი რაღაც მითხრეს, ბატონ ჯუმბერც თხოვდა ძალიან, რომ დრო დაეთმოთ და ისე მითხრეს, რომ აუზსო ვერ დაგეთმობთო, წყალბურთელებსო ვარჯიში აქვთო 8 საათზე ოდილით და ну ხო, ისე რა ვიცი, ერთი ბილიკი მაინც დამეთმეთ, კიდე ერთი ბილიკიც არ დამეთმეს და ну რადგან მაშინ ასე მოხდა, ეხა წელს დეკემბერში დავამყარებს ოფლიო რეკორდს და ესეც რა თქმა უნდა ქართველებს და საქართველოს მიეწერა. რომელა უკვე გადაწყვეტილია საათ დამყარდება ეს როგორ? არ ვიცი, აი სად დაგვითმობენ დროს, ეხა მე მაშინ შარშანწინ დრო ვცურავდი 2013 წელს, აუზს არ გვითმობდნენ იმისთვის, რომ ეს გაცურვა ჩამეტარებინა და ღამე 12-ის ნახევარზე დამირეკა ბატონმა ჯუმბერ ლეჟავამ და მითხრა, რომ ხვალ დილითო 7 საათზე უკვე აუზზე უნდა იყო იწყებო გაცურვას. და რა ვიცი, ბატონი შალბა გოგოლაძე დამპირდა, რომ აი ამ აუზის საკითხში ყველანაირად გორჩი დაგიდგებიო და ჩავატაროთ ეს გაცურვა. და ერთი ჩვეულებრივი დღის შესახებ საუბრობდით. ხო. რა ვიცი, ჩვეულებრივი დღე არ მიყვარს, უფრო რაღაც დაგეგმვა დღეების არ მიყვარს, როგორ გითხრათ. რუსთავში ცხოვრობ 70 წელიწადია უკვე ამ სახლში ცხოვრობ, мама ჩემიც აქ დაიბადა, გაიზარდა ისი მშობლები და ძალიან მიყვარს, რა ვიცი, ის ბავშვები, ვინც იქ გავიზარდეთ და მე ვფიქრობ, რომ ადამიანები
მათ შემდგომ ცხოვრებაზე ძალიან ისე დიდ გავლენას ახდენს ბავშვობა და ის ადამიანები, რომლებთან ურთიერთობაც უწევთ მოზარდობის ასაკში. სადღაც 18 წლის შემდეგ ძნელია უკვე ადამიანის შეცვლა და აი ამბობენ ხოლმე, რომ რაღაც შეიცვალა ეს ადამიანი. მე ვფიქრობ, არ იცვლებიან, ისინი ისეთები ხდებიან, როგორებიც იყვნენ ბავშვობაში. ალბათ სხვა ჩვენ როგორი იყავით ბავშვობაში, გახსოვთ ეს დეტალები? კი, რა თქმა უნდა, მახსოვს და ძალიან ლამაზად მახსოვს ის წლები, ბავშვობის წლები. ვიყავით 40 ბავშვი დაახლოებით უბანში და თამაშობდით ხოლმე ღამის 2 საათამდე დამალობანას. 90-იანი წლები იყო, შავნელი 90-იანები რო ამობენ, მაგრამ ჩვენი უბანი სულ განათებული იყო. ხო და რა ვიცი, 2 საათამდე დამალობანას თამაშობდით ხოლმე და იცით, თუ კი როდისმე ყველაზე აი როდის შეიძლება რომ იგრძნო მდიდარი რო ხარ ადამიანი, ახსოვს ესეთ შეკითხვას თუ ვინმე დამისვას, მახსენდება ერთი ეპიზოდი, რომ ერთხელ ასე თამაშობდით და ნუ თუ ვერ გიპოვიდნენ, ამბობდნენ გამარჯვებულო, გამოდი ერთი ქულა გყავს და აი ორი ქულა გყავს, ვიტყოდნენ და ყველგან რომ მოგძებნი, ძალიან ისეთი რაღაც იყო ორი ქულა ეს და ჭკვაზე არ ვიყავით ხოლმე, ისე გვიხაროდა და ერთხელ ესე მომწყურდა წყალი და ავიპარე სახლში. ნუ სახლში შესვებს არ ვართო, ეს შეთანხმება იყო ესეთ. და ავიპარე სახლში და ისეთი დაღლილი ვიყავი, რომ დავეშვი წყალზე, გავითიშე, დამეძინა და გამეღვიძა 2 საათის მერე და ჩაოდივარ ხა ჩემი ძმა და მამიდაშვილიც, ჩემი მამიდაშვილიც ჩვენთან ცხოვრობდა და ბიჭია ისიც და ჩაოდივარ კიბეზე, ნუ სად არიან მეთქი ხა ისინი, არ არიან, ჩაოდივარ კიბეზე და ხე მესმის ეს ჩემი უბნელი ბიჭის ზურას განწირული ყვირილი, რომ გამარჯვებულო, გამოდი, მილიონი ქულა გყავს. აი მაშინ ვიყავი ყველაზე მდიდარი. ესეთი განცდა აღარ მქონია. არასდროს. წყალი როგორ მოვიდა თქვენთან, თუ თქვენ მიხვედით წყალთან, ლუსო? წყალი 3 წლის ვიყავი, პაპა ჩემს ჰქონდა თავის ხელით გაკეთებული აუზი რუსთავთან ახლოს თბილისთან, დაჩა გქონდა. ნუ ახლაც გვაქვს, მაგრამ ვეღარ მივაქციეთ ყურადღება და ფაქტიურად აუზი გაადარჩენილი. და იმ აუზში ცურავდნენ ჩემი ოჯახის წევრები, მამი და ჩემი მამა, ჩემი ესე. და მე არ მიშვებდნენ. და ნუ ავედითო ყველა, ეხა მივდივართო და მანქანაში რო შეხდებოდნენ სადღაც სიმეტრის მოშორებით, გავიქეცი და გადავხტი აუზში. რო ჩავხტი, მე მამა ჩემი გამომეკიდა და ჩამოხტა ისიც და შიში არ მიგრძნიას და მახსოვს ის დღე, ძალიან კარგად 3 წლის ვიყავი და სადაც შედავდი ხოლმე წყალს, ყოველთვის ხტებოდი ხოლმე წყალში და რა ვიცი, არ ვიცი, ალბათ უფრო წყლის სიყვარული მქონდა ყოველთვის ბავშვობიდან. დღეს, როდესაც თქვათ, უკვე მშობლებიც გემორჩილებიან და აღარ აქვთ ეს მომენტი, რომ რატომ და ეს ფაქტორები უკვე რეკორდსმენი ხართ, დღეს როგორია თქვათ, აი წყლის მონატრების განცდა გააქვთ? ერთ რაღაცას აღვნიშნავ კიდე, რომ ბავშვობაში დავდიოდი სხვადასხვა აუზებზე და ერთ-ერთი აუზი არ მიყვარდა მწვრთნელები, აი მწვრთნელი არ ამყავდა ხოლმე, რომ იმიტომ რომ იქ წყლიდან არ უნდა ამოხვიდე ეს და იმდენად არ მინდოდა რომ ვიღაც ჩარეულიყო ჩემსა და წყალს შორის ურთიერთობაში და ერთი კაცი ჩვენი მწვრთნელი, მამას რო დავყავდი ეს ათლეტის აუზი, გია ასანიშვილი, საერთოდ ფეხბურთელი იყო ეს კაცი და ისე გოგოების გუნდი იყო და ყველას ისე გვიყვარდა და ისე შეგვაყვარა იმანაც წყალი, რომ დღემდე სიყვარულით ვიხსენებთ და რა ვიცი, ესე მონატრებით ვიხსენებ იმ პერიოდს და ყველას იმ გოგოებს გვენატრება და ძალიან გვიყვარს გია ასანიშვილი, ჩვენი მასწავლებელი. და ის გაძლევდა თან თავისუფლებას და კი და ის წყლის სიყვარული გვასწავლა ძალიან სითამამე მოგვანიჭა. თან ისეთი უმორის გრძნობა ქონდა რაღაც და გვაჯიბრებდა ხოლმე ერთმანეთს და მე და ჩემი მეგობარი ლიკა სულ აბრაზებდით ხოლმე და წყვილებში ერთად გვაყენებდა, გაასწარით ერთმანეთს და არ ვასწრებდით ხოლმე, ორივე ერთად მიდიოდით. როდის მოვიდა სურვილი რომ ეს რეკორდები დაგემყარებინათ?
არა, სურვილი მე არ ვიცოდი, ხა პირველი რეკორდი ისე დავამყარე, რეკორდი რო დამყარდა, მაშინ გავგე რეკორდი დამყარდაო. ჯუმბერლეჟავამ თქვა რომ რო გაიგო რო ესე ცურავდი, მითხრა რომ ბათუმიდან ფოთში თუ გაცრავ, ქალბატონმა გულნას ხარაიშვილმა გამაცნო ბატონი ჯუმბერი და დიდი მადლობა მინდა გადაუხადო მას, რომელიც სულ გულშემატკივრობს. მითხრა რომ თუ შეგიძლიაო ბათუმი ფოთის გაცურავ, 60 კილომეტრი არისო და რა ვიცი, მთელი საუკუნის ლეგენდად რჩებაო ეს, აი ეს გაცურავ, არის ესეთი ლეგენდა რომ მამედ ბედიამ გაცურა ბათუმიდან ფოთშიო და ძეგლი უნდა კი უნდა დაუდგა თუ ამ ადამიანს. 2007 წელს ზურახო მასურიძემ გაცურა, მე ერთი საუკუნე ვეძებდითო კაცო რომ ვინც გაცურავდა, მაგრამ წინა საუკუნეში, მე-20 საუკუნეში ეს ვერ იპოვეს ესეთი და ზურახო მასურიძემ გაცურა 2007 წელს. ხო და მე რომ მითხრა ეს ბათუმი ფოთიო, კი მეთქი გავცურავ მეთქი და ნუ აი ესე გამომიყვეს დრო აქ საცურავავს ტონუსში. ხო და ამ შარშან რო ვცურავდი, სარფიდან ფოთამდე გავცურეს 73 კილომეტრი და ბატონი ჯუმბერი სამი კვირით ადრე გარდაიცვალა. ხო, მაშინ მითხრა რომ მანამდე სანამ ეს ჩატარდებოდა, ნუ აი რას ცურავი ხა პირდაპირ ხო არ გაგიშვებთო, ნახოთ აი 10 საათი თუ შეგიძლია რომ გაცურო აუსშო და კი მეთქი 24 საათი გავცურავ მეთქი. არა 24 საათიო ძალიან ბევრი არისო, 10 საათიო და არა მეთქი 24 საათი. ну каргио да ну ეს როგორც აღნიშნა 12-ის ნახევარზე დამირეკა რომ ხვალდილი 7 საათზე იწყებ ცურვასო და მე-17 რომელიღაც საათი 37 კილომეტრზე უკვე ну რეკორდი დაამყარეო და ესე არც ვიცოდი მეთქი რა რეკორდი და 1987 წელში კაცებში არსებული რეკორდი ოთარ ჭიჭინაძის მიერ იყო დამყარებულიო ეს გააუმჯობეს ეხავ და იმის შემდეგ კიდე 9 კილომეტრი, ну 9 კილომეტრით გავაუმჯობეს 46 და 500 და გავცვლე 24 საათში და ეს 9-10 საათი აღარ დამითმეს როგორც აღნიშნე. გვანჯიმანიას მინდა გადაუხადოთ დიდი მადლობა, ეს ამ გაცურვების პირველივე დღიდან ჩართული არის და დიდი წვლილი შეიტანა და დიდი მონდომებით და რა ვიცი დიდ სიტყვას და სიყვარულს გრძნობ მისგან. დიახის, რამდენჯერმე იყო თქვენთან ერთად ჩვენი გადაცემის სტუმარი, მათ შორის ჩვენი რადიო ოქროს ფონდში დაცულია ჩანაწერი, როდესაც თქვენ ბატონ ჯუმბერთან ერთად იყავით რუსთან ჩვენთან სტუდიაში სტუმრად და მაშინაც საუბრობდით და დღესაც მინდა გკითხოთ თქვათ, რამდენად მარტივია იქ სხვაში წყალთან ურთიერთობა? ამიტომ რომ ფაქტიურად ხარ შენ და არის წყალი. მე ადრე ერთი ჩანაწერი გავაკეთე ზღვიდან რომ გამოვედი, დელფინები მომყვებოდნენ მაშინ და დედას რო ვუთხარი, აი მე და ეს ვალერი ცურავდით და დედას რო ვუთხარი, მეთქი თვითონ დაგვინა დაინახა ეს დელფინები და რო გაგეჟებული იყო და რო არ დაგენახა მეთქი შენი თვალით ეს დელფინები, რო გეტყოდი რო დელფინები იყვნენ დაიჯერებდი მეთქი და არა ვარ დაგიჯერებდო და ვიფიქრებდი რომ ორივემ გააფრინაო და მაშინ ესეთი ჩანაწერი გავაკეთე და იქ წერ რომ ანუ ადამიანები რაღაცა რასაც აი გიჟები რაღაც ნორმების საზღვრებს ცდებიან მეთქი და რასაც ვერ ხედავთ იქნებ ისინი ხედავენ, ჩვენ ვერ ხედავთ იმას რასაც ისინი ხედავენ მეთქი და აი სიგიჟე რა და არ მაინტერესებს, მიყვარს ცა, ზღვა მიყვარს, სივრცე, სივრცეები, თავის სივრცეები, უსასრულობისაკენ სწრაფვა, თავისუფლებას გრძნობ სივრცეებში, თავისუფლებას გრძნობ უსასრულობაში და სიმსუბუქეს თავისუფლებაში, სადღაც აქ გრძნობ რომ ჩერდება დრო. მე მიყვარს როცა მიყვები აი ამ სივრცეს და ბრუსლის აქვს ძალიან ისეთი კაი გამონათქვამი, ერთი მიყვარს რომ იყავი უფორმო როგორც წყალი, წყალში და ცაში სივრცეში ის მომწონს რომ ფორმა არ გააჩნია და დრო ჩერდება და აი საუკუნეს აღარ აქვს მნიშვნელობა რომელი წელია. ყველაზე მეტად გული იმაზე მტკივა რომ საერთოდ ბავშვობიდან რომ რაღაცა იცვლება ეს სიკვდილი, რაღაც თუნდაც ის ლამაზი წუთები რომლებიც მოგონებებად რჩება და ყველაფერი რაღაც თავის სახეს იცვლის და აი ეს წყალი და ცა არის ცვლის სახეს და დროის შეჩერების სურვილი მაქვს ხოლმე და იქ შორს რო გავდივარ ვგრძნობ რომ შეერდება დრო. დელფინებთან მეგობრობ. კი. დელფინები გასულ წელს სარფიდან ფოთამდე გამოვყნენ, არ მომშორებია. ერთგულად მოყვებოდი. კი, ახლაც წელსაც ორი კვირა ვიყავი ურეკში და სამჯერ იყვნენ ჩემთან ერთად ცურავდნენ. მათ შორის ღამე.
ღამე ცურვა იგივე ვთქვა, როდესაც იყავი წლების წინ უფრო პატარა მშობლებისთვის არ იყო ვთქვა ჩიშის მომნიჭებელი. დღეს გადაცემის დაწყებამდე საუბრობდით და რაღაც ისტორიები ვიცი, ამიტომ მოდით უმჯობესია ამ ყველაფრის შესახებ თავად ვბრძანეთ, როგორ გაიპარეთ ღამე და როგორია ვთქვა ეს დეტალები, როდესაც ღამე ცურავ მარტო. ხო, ну и к месазгроები არიან გემი ფაზისი 1 კილომეტრში დგას ნაპირიდან 1 კილომეტრი გემი ფაზისი და ძალიან საოცრად კარგი კაპიტანი ყავს ბადრი ბოლქვაძე და ძალიან კარგი ეკიპაჟი ამ გემს. ესენი ну კატერით გამოდიან ხოლმე ნაპირში და უსაფრთხოებაზე ზრუნავენ ხალხის და მე რო ცურავდი, სულ კატერით მომყვებოდნენ ხოლმე და სკუტერებისგან მიცავდნენ, ასე ვთქვათ, რომ არ გადაგიარო სკუტერმა ვიხარ სიღრმეში, რომ გადიხარო, ვერ შეგამჩნევენო და მართლა უსაყვარლესი ხალხი და უთბილესი ადამიანები. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ლაშა გაბელაიას, შოთა ჭელიძეს, ზვიადინემსაძეს, ედუს, ასლას, რა ვიცი. ერთხელ ესე ღამე შევედი ზღვაში ახლა პირველ საათზე და წავედი და მივედი ამ გემთან და სახლში დედაჩემს ეძინა და გავიპარე, გადავძვერი ჭიშკარის დაკეტილი იყო სასტუმროში და გადავძვერი ამ ჭიშკარზე და წავედი ზღვაში და მივცური ამ გემთან და ორის ნახევარი იყო და ყვირი ბოლო ხმაზე რომ მეთქი მესაზღვრეებო მტერი დაგესხათ, მტერი მეთქი და გამოცვიდნენ ესენი გემზე და ეს ასლანი ძახის ესე ძილბურანში ვიყავდა და ვიცი რომ გემზე ვარო და ეს მესაზღვრეებო რომ მესმიო და მეთქი ვსო ვიძირებითო და ეგრევე გადახტომას ვაპირებდი და სასაცმიანო და შერჩი რუსო თავა ხო და ხოვე რომ მეთქი დედაჩემის ნომერს გეტყვით და დაურეკეთ და უთხარით მეთქი რომ გემთან ვარ თქო და დაურეკეს, იმიტომ შეიძლება გაიღუცა და მეძებს მეთქი და დაურეკეს და აქედან უყვირი რომ მეთქი და გემთან ვარ თქო და გემზე რა გინდა, გემთან რა გინდა უმბეუბნე. მე ღამე რომ მივედი სახლში კარზე მამაჩემი მოდის ესე ბარბაცით ნამძინარევი და რა გინდო და შილო გემზე აშვახავიცას. გემზე არ გემთან. და რუსო, რამდენად ვთქვათ, ღამე ცურვა, ეს არის მაინც განსხვავებული? კი, ძალიან ლამაზია. ღამე განსაკუთრებულია, იმიტომ რომ ვარსკვლავებით მართ ამოჭედილი ცა და რო ცურავ, თუმცა ამ შემთხვევაში ხო მაინც დაუცველი ხარ, იმიტომ რომ აი მარათონული და რეკორდული გადაცურების დროს მოყვება ვთქვათ კატერი რაღაც. თუ არ არის ეს შიშის ფაქტორი? ჩემთვის იმას მნიშვნელობა არ აქვს, ეხლა მე კატერი მომყვება თუ არ მომყვება. მე როცა ზღვაში ვარ, ჩემი თავის იმედზე ვარ და ის კატერი ფაქტიურად მე ჩემთვის ის დანიშნულება აქვს, რომ რაღაცა საკვები მომაწონდა და ძალიან მიყვარს შოკოლადები და ტკბილეული და აი ესეთი სიმღერა რო იყო ბავშვობაში, თეთრიციდან თოვლის ნაცვლად კანფეტები ცვიოდა, რაღაცა ესეთი ის არის, თან წყალი რო ისე მიყვარს და თან ამ კანფეტებს პირდაპირ ზღვაში რო მიყვარს. კვანსვენელი გელოდება, გისმენთ, გამარჯობა. გამარჯობა. მოგესალმებით. იმდენად სასიამოვნო საუბარი არის. ისეთი საყვარელი გოგოა, ძალიან დამაინტერესა გარეგნობით როგორ იყო. მივედი კომპიუტერთან, ჩავთე და უყურებ, თვალს ვერ წყვიტავ შვილიკო, ისეთი ლამაზი ხარ, ისეთი კარგი თბილი და საყვარელი. ცოტა არ იყოს თქვენმა საუბარმა შემაშფოთა, იმიტომ რომ აი კლიმატური პირობები თუ არის გათვალისწინებული, ან წვიმა მოვიდეს, ან გარბუქია, რა ვიცი რაღაცა და ხომ ამ დროს ხომ შეიძლება რომ თავი შეაფარო და ანუ ის დრო ხო რეკორდის დაამყარებაში ხوار შეგიშლის, ანუ ეს კლიმატური პირობები ხელს. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. Ну, ეს კლიმატი ზუსტად აი ჰიდროგრაფიის სამსახურში უნდა არკვევდა ამ ყველაფერს და რა თქმა უნდა ამ იმდი წინასწარ უნდა იქნეს შერჩეული, ამიტომ არის ეს აგვისტოს თვეში აუცილებელი ამის ჩატარება 19 აგვისტომდე და რაც შეეხება ტემპერატურას, ზღვის წყალი, წყლის ტემპერატურა 24 გრადუსი მაინც უნდა იყოს აუცილებლად, იმიტომ რომ დროთა განმავლობაში ხა როცა ხანგრძლივი ცურვა არის, სხეულის ტემპერატურა დადის წყლის ტემპერატურაზე და სხეულის ტემპერატურა 36 გრადუსია და წყალი 24-25, აუცილებელია რომ 25 გრადუსი მაინც იყოს წყალი, 24 გრადუსზე მაღლა უნდა იყოს. აი ახლა ზუსტად ამიტომ არის შეუძლებელი ამის ჩატარება, რომ ზღვის წყალმა ის ტემპერატურა დაკარგა და ცივდება ფერცვალების შემდეგ.
ხო, სხვა რა შეკითხვა იყო? აი ფაქტურად ეს კითხავდი ახლა იყლე და ითვლება თუ არა თქვა, აი ან წვიმა მოვიდეს ან რაღაცა ესეთი ფაქტორი. ხო, ეს უნდა იყოს შერჩეული, რა თქმა უნდა, ამინდი და ეხა წვიმა იქნება თუ რა, ეს შტორმის რო ყოფილიყო, მე არ ვაპირებდი წყლიდან ამოსვას და არ ამოვიდოდი და ჩვეულებრივ გავაგრძელებდი, ხა იქ ესეთი შტორმი არაფერი არ იქნებოდა და ერთი ბალი, ორი ბალი ძალიან ისეთი ჩვეულებრივი. ყოფილა ესეთი შემთხვევა, როდესაც შტორმი ყოფილა და მაინც. კი, ძალიან მიყვარს ხათაშორის შტორმშიც რო აღონ შტორმში შტორმის დროს ეხა ქობულეთიდან მიდან ბათუმიდან სადაც ქვა არის სანაპიროზე იქიდან ვერ შეხვალ, იმიტომ რომ ნაპირშივე ჩაქოლავს და ურეკიდან შევსულ ვარ ბევრჯერ, ერთხელ 6 ბალი იყო შტორმი რო შევედი და მაშველი მომდედა რო გავრბოდი და გამოდიოდ თავს იკლავ არ უსმენ და რო გავიგეძი მე ესე ხელი ჩაიქნია საერთოდ რაც კიდე ის კიდე და შევედი ვიცრე დაახლოებით ერთი ნახევარი საათი და იქიდან რო გამოვედი უკვე ზღვიდან და ფეხი რო დავაბიჯე წყალს იმხელა ტალღამ გადამიარა თვითონ თავზე რო დამარხა ქვიშაში საერთოდ და უცებ რო არ წამოხტარიყავი და მეორე ესეთი კიდე ალბათ ვეღარც ვეღარ შეუძლებდი აი ქვიშის სიმძიმის აწევას. მადლობა მინდა გადაუხადო, ასევე ძალიან დიდი მადლობა მამუკა ახალაძეს, საზღვაო ტრანსპორტის სააგენტოს დირექტორს და საზღვაო ტრანსპორტის სააგენტოს. აი ძალიან დიდ თანადგომას იჩენენ ეს ხალხი, ვინც ჩამოუთვალე ყველა და გვერდში მიდგა. ფაქტურად იცნობთ ყველა მეხარს ხოლმე. არა, ის საზღვაო ტრანსპორტის სააგენტო არის ეს ხო და ნუ მე საზღვრესაც კი. და რუსო იგივე ვთქვათ დელფინებზე მინდა გკითხო, თქო რაღაც ერთგვარად ძალიან ხშირად წერთ ხოლმე სოციალურ ქსელში სხვადასხვა ჩანახატებს და მოდით ექსპერიმენტად შევთავაზოთ ჩვენს რადიო მსმენელს რაღაც ერთი პატარა ჩანახატი დელფინი. დელფინი? კი. იმიტომ რომ თქვენი თვალი დანახული ის გარემო, ის განცდა და ის დამოკიდებულება ალბათ მაინც სულ სხვა. კი, შეძლებს ადამიანი, მაგრამ თქვენ თან ცურავ ხოლმე სხვაში დელფინი როცა მოდის ახლოს, აქვს რაღაც ისეთი სიგნალი, მათ შეუძლიათ 100 კილომეტრზე გადასცენ ეს სიგნალი ერთმანეთს. და აქვს ისეთი სპეციფიკური ხმა. და ყოველთვის გვგრძნობ, რომ ჩემს სიახლოვეს არის დელფინი. თან განსაკუთრებულ რაღაც საოცარ სიჩუმეში. ხო, აი ეს არის ყოველთვის და ისე ჩუმად მომყვებიან. პირდაპირ აი ესე ახლოს არ მოდიან. ესე რომ ინარჩუნებენ ზოგჯერ 1 მეტრის რადიუსს, 2 მეტრის. ხო, და ერთხელ წავედი მე დელფინები გამოდიან ხოლმე უფრო იქით მდინარეების შესართავებთან და წავედი სპეციალურად აქ მდინარის შესართავთან, რომ ველოდებოდი დელფინებს. სხვათაშორის ყოველთვის თავიდანვე იმიტომ გავდიოდი, ერთ-ერთი მიზეზი ეს იყო ზღვაში, რომ ველოდებოდი ხოლმე დელფინებს. და მივედი ამ მდინარის შესართავთან და ეს ისიც მომყვება ეს მაშველი და ცურავდა ფეხი რო დავაბიჯე ხაი ქვიშა სან სხვანაირად მოძრაობს და წამიღო ამ ქვიშამ და ყვირი მეთქი ვიმარხები მიშველე. შე თვითონ მეცაკიც. რაღაცა თვითონ ერთი დავიღში. ხო. დელფინები, რა ვიცი, აი ძაღლები მიყვარს ძალიან განსაკუთრებით და ასევე დელფინები. არის ინტერნეტშიც არის ესეთი ის რომ დამხრჩვალი გამოიყვანა დელფინმა და ერთხელ დავწერე მე 4 კლასში პატარა სირინოზი რო წავიკითხე ანდერსენის მოთხრობა ძალიან იმოქმედა ამან და დავწერე ესეთი ჩანაწერი კლას გარეშე რქვა მე მგონი ესეთი საგანი იყო იმ დროს და მასწავლებელმა მითხრა რომ ძალიან კარგია მაგრამ შენ დაწერილი არ არისო და ჩემი ამეთქი და არ არისო და თავხედი ხარ რომ გამომაგდო მე გაგვეთილი და ხა შენის არ არის ესო უფროსი ადამიანის დაწერილი არის რა ვიცი აი იქ არის ეს რაღაცა ზღვის მეფის სასახლე და რაღაც სირინოსთა შედიანი სიმღერა რაღაცა ისეთი ის მქონდა ისეთ გაკეთებული და რაღაც სულ მგონია რომ იქ ამხელა სამყაროში მაინც კი დიდი არ არის ეხა მაინც მაგრამ მაინც დიდია იმიტომ რომ გლობუსს რო დავხედოთ რამხელა სივრცე უკავია წყალს მგონია რომ იქ რაღაცა სულ რაღაცა სამყარო არის და რაღაცა სხვა სამყარო მგონია იქ ფსკერზე. თუ გიფიქრიათ რა იქნება, აი რა არის თქვენი შესაძლებლობების მაქსიმუმი რეკორდის თვალსაზრისით?
მე მინდოდა ესეთი რაღაცის გაკეთება და ახლაც მაქვს ნუ სურვილი როგორ გითხრათ, ეხა 3 წელი მენანება უბრალოდ, თორე ვაპირებდი კი არ და იდეაში მაქვს შავი ზღვიდან რომ გავიდე, ანუ აქედან საქართველოდან დავიწყო სურვა, ხმელთაშუა ზღვაში გავიდე და მე აი ეს მთლიანი წრე დავარტყა სოფლიოს წყლებით, ყველა ოკეანე და შემოვიდე მე გიბრალტარის რუტით ისევ ხმელთაშუა ზღვაში და აქ სოხუმში დავასრულე სურვა. რა ვიცი, ეს 3 წელი დამჭირდება ამისთვის დაახლოებით, წყლიდან ამოუსრულად სურვა და ამოუსრულად არა, ნუ ხმელეც რო ფეხი არ დავაბიჭო, ანუ რღამეში 8 საათი რო გემზე მეძინოს თქვა და დანარჩენი რომ ვიცურო. Ну იქ იქნება რა თქმა უნდა ეს ქარიშხალი ყველაფერი, მაგრამ ამის შერჩევაც შესაძლებელი იქნება. უბრალოდ დიდხარჯებთან იქნება ეს დაკავშირებული, რომ გემი იგივე ის მსგავსი გაცურვა ვინმეს გაუკეთებია. არა და ეს იდეა თქვენ თავად მოგივიდათ? ეს იქნებოდა მამაჩემი მეუბნება, მე უცოცხარი აღარ დაგხვდები შენ. დედაჩემი მეუბნება, მე წავალო გემზე. გავყვებიო, ისე რომ ჩაეწერა. ხო და ერთადერთი ეს იქნებოდა ჯუმბერლეჟავა, რომელმაც ველოსიპედით შემოუარა სოფლიოს და მე მინდა რომ რაღაც ესე წყლით შემოუარო ზღვებით ოკეანეებით და ისე საქართველოსში დავბრუნდე. ეს გასაგებია, მაგრამ აი უახლოესი გეგმები ამ ზამთრის გაცურვის გარდა თუ გაქვთ უკვე მონახაზი? Ну, ეს ზამთარში დეკემბერში 100 კილომეტრი და სხვა, ხა ჩვენ აქ არ გვაქვს ზღვაში ვერაფერი, ღია წყალში ვერ მოხერხდება ცურვა. და მომავალი წლისთვის მინდა უკვე რომ გავაკეთო აი ეს შავი ზღვის გადაცრუ, ან თუ ეს არ მოხერხდება, ისევ მაინც თურქეთიდან აქეთ რო გამოუცრო ეს 250 კილომეტრი და თანაც ამ გაცურვის შემდეგ ეს 100 კილომეტრი აუზში 200 კილომეტრს უდრის ზღვაში და ორგანიზმს აღდგენა ჭირდება და ეს ერთ თვეში არ ხდება. დაახლოებით რა ეტაპია აღდგენითი პროცესისთვის რუსო გათვლილი? Ну, დაახლოებით იმისათვის, რომ 100 კილომეტრი გავცურო და შემდეგ 250 კილომეტრზე, 260 კილომეტრზე წავიდე, სამი თვე როგორც მინიმუმ საჭიროა იმისათვის. და ყავთ განსაკუთრებული გულშემატკივრები. მოდით ერთგვარი ავტოგრაფი დაუტოვეთ დღეს მათ. რა ვიცი, მე ამ გულშემატკივრებს ყველა ჩემთან ერთად არიან და მეტყოდი ამას, რომ ჩვენ გადავცურავთ ზღვას, იმიტომ რომ მარტო როცა ვცურავ მე იქაც მარტო არ ვგრძნობ თავს და რა ვიცი, იმიტომ ვცურავ, რომ ეს სიხარული და ეს ბედნიერება მივანიჭო მათ და რაღაცა სიამაყის გრძნობაც. სხვათაშორის ახლა მეცინებოდა ძალიან რომ გაცურვას რომ დავიწყებთ თქო, ეს რა არის, ქართველები მოვიდივართ მარტო ეს 250 კილომეტრის გასაცურად რა ტურისტის რაღაცა. მოკლედ, სამწუხაროდ ჩვენი გადაცემისთვის განკუთვნილი დრო ამოიწურა, როდესაც ჩვენ ერთად გადავცურავთ ზღვას. მე პირდები რადიო მსმენელს, რომ აუცილებლად იქნები ჩვენი სტუდიის სტუმარი, აუცილებლად ვისაუბრებთ ამ ორიგი რეკორდების შესახებ და მოკლედ ყოველთვის დავალოდებით იმ ახალ სიახლეს, როდესაც ვიტყვით, რომ რუსთან გორდეზიანი ორიგი რეკორდსმენია. დიდი მადლობა რუსო, რომ იყავით დღეს ჩვენი სტუდიის სტუმარი. მე 24 საათსა და 20 წუთამდე გემშვიდობები და ამ დროს დღის სპორტის ახალ ამბებს წარმოგიდგენთ.